საქართველოში პაციენტისადმი კეთილგანწყობილი კლინიკების გამოვლენის მიზნით კონკურსის ჩატარება ეგეგმება. პაციენტის უფლებები და სამედიცინო სერვისის გამართულად ფუნქციონირება. ეს ის მოთხოვნაა, რომელსაც დაწესებულება სხვა სტანდარტებთან ერთად უნდა აკმაყოფილებდეს. პროექტში სულ 10 რეგიონის კლინიკა ჩაერთვება. დღეს მედიკოსები კონკურსის პირობებს გაეცნენ. გამარჯვებულ კლინიკებს სპეციალური ჯილდო გადაეცემა. პროექტი ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით ხორციელდება. მათი მიზანი არის პაციენტებსა და სამედიცინო საზოგადოებას შორის ურთიერთობის გაუმჯობესება, ჰარმონიზაცია ურთიერთობისა. გზა ამისათვის არის ამისკენ მიმავალი გზა გახლავთ უპირველეს ყოვლისა სამედიცინო პერსონალისათვის მოტივაციის შექმნა იმისა, რომ სტანდარტები, ეთიკური სტანდარტები, მომსახურების სტანდარტები, რომელიც აღიარებულია და მიღებულია, ეს ყველაფერი განხორციელდეს სამედიცინო დაწესებულებებში. ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალის სიამოვნებით უერთდება პაციენტისადმი კეთილგანწყობილი კლინიკის კამპანიას. მით უმეტეს, ბათუმის საერთაშორისო ჰოსპიტალი არის პირველი სამედიცინო დაწესებულება, სადაც ამოქმედა პაციენტის უფლებების დაცვის სამსახური. მთავარი მიზანი ის არის, რომ სამართალი პაციენტებმა, მის მოოჯახის წევრებმა ეძებოს არასავადმყოფოს ფარგლებს გარეთ, რაც დაკავშირებულია ზედმეტ დროისა და ფინანსებთან, არამედ საკითხი მოგვარდეს ადგილზევე.